გამარჯობა, ძვირფასო ტელემაყურებლებო, ჩვენ გვლავხვდებით პირდაპირ ეთერში გადაცემაში საზოგადოებრივი მონიტორინგი ამ გადაცემის წამყვანი ნუგზარ ბარდაველიძე და ბატონი ჰამლეთ გეგია, ჟურნალისტთა შემოქმედებითი კავშირის დამფუძნებელი და ხელმძღვანელი. ჩვენი სისტემატური მაყურებლისთვის მინდა აღვნიშნო, რომ გასული კვირის გადაცემა, როდესაც ქალბატონი მაია ბენია იყო და ის მოგვითხრობდა საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის შესახებ, მათი სტუდენტების შესახებ, ხაზგაუსონ წარმატებული სტუდენტების შესახებ, მაშინ ბატონო ჰამლეტმა და ჩვენ ერთად გადავწყვიტეთ, რომ მოგვეწვია ის სტუდენტები და ჩვენი ტელემაყურებლებისათვის, აი პირდაპირ ეთერიდან გვენახვევინა და მათ მოეთხრო თავის თავზე, თუ როგორ წარმატებულად ისინი ათავსებენ სწავლას და საქმიანობას. დღეს ჩვენი სტუმრები არიან საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის საინჟინრო ეკონომიკის დეპარტამენტის უფროსი პროფესორი ბატონი ალექსანდრე სიჩინავა, სტუდენტები მიხეილ გოგოლაძე და სპარტალ ბოკვერი. ისინი თავიანთი საქმიანობის შესახებ უკვე თავად მოგვითხრობენ. აქ მინდა კიდე ერთი პატარა შესავალი გავაკეთო შესავლის სახით. 2020 წლის წინ ეს უწმინდესი ილია მეორის განცხადება იყო, ესეთი მოწოდება მან მოუწოდა უცხოეთში წასულ ჩვენ თანამემამულეებს, ქართველებს, რომ ისინი დაბრუნებულიყვნენ, დაბრუნებოდნენ თავიანთ სამშობლოს, საქართველოს და აქ ეწარმოებინა თავიანთი საქმიანობა. აი ეხლაც უკანასკნელი ვიზიტის შემდეგ, რომელიც რუსეთში განხორციელდა, მისი უწმინდესობა კვლავ მგზავსი მოწოდებით გამოვიდა და ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ მართლაც მილიონზე მეტი ადამიანია წასული. შეიძლება ბევრი ძალიან წარმატებულათაც არის, თუმცა ყველაზე ამას ვერ ვიტყვით, მაინც ემიგრანტის ბედი თვათ ისე თვათ ნათელ ფერებში არ არის სამწუხარო და კვლავ უწმინდესის მოწოდება იყო, რომ დაბრუნებულიყვნენ აქ. მართალია, ზოგიერთი შეიძლება ცოტა ესეთი ქილიკითაც შეხვდა ამ მოწოდებას, მაგრამ აი ზუსტად ეს დადასტურებისთვის, დამადასტურებლად მოეწვიეთ ეს სტუდენტები, იმიტომ მიხეილიც და სპარტაკიც ისინი მათ მოუწია ძალიან დიდი ხნის განმავლობაში რუსეთში ყოფნა, ფაქტიურად მას სკოლაც იქ დაამთავრეს, ეს თვათ იმ 90-იანი წლების დიდი ემარეულობის გამოიძულებული იყო მათი ოჯახები, რომ სხვებთან ერთად, ათასობით ქართულ ოჯახთან ერთად გარიდებოდა თქვათ იმ სამოქალაქო ომს და ამ დაპირისპირებას და მათ მოუწია თქვათ რუსეთის სხვადასხვა ქალაქებში ყოფნა. მიხეილი ბარნაულში იყო, ეს აღმოსავლეთ ციმბირში, ალტაის მხარეში, იქ დაამთავრა სკოლა, ხოლო სპარტაკი პეტერბურგში იყო და ისინი დაუბრუნდნენ აქ. ეს არის კიდევ ერთი კარგი მაგალითი, დაუბრუნდნენ აქ და თქვათ ჩვენთან ამ ქართულ უნივერსიტეტში, საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტში დავაკონკრეტებ, იქ აგრძელებენ სწავლას. ისინი წარმატებული სტუდენტებიც არიან, მაგრამ რაც მთავარია, მათ უკვე თავიანთი თქვათ ესეთ პატარა ბიზნესი, საქმიანობა ან აგრძელებენ აქაც და დამოუკიდებლად, იმიტომ რომ აი ესე ძალიან მნიშვნელოვანი თქვათ, რომ ის გვინდა რომ ის მითიც გავფანტოთ, რომ თითქოს აქ სამსახურის შოვნა ძნელია, აქ საქმიანობის ამოწყება ძალიან ძნელია და ამაზე თვითონ ისინი ესაუბრებენ. მაგრამ მანამდე მეგონი ბატონო ჰამლეთ, სამსახურის შოვნასთან დაკავშირებით გეთახვებით, რომ ძნელია, მაგრამ აი დასაქმებასთან და ბიზნესის კეთებასთან დაკავშირებით ცოტა ნიჭია საჭირო და ამავე დროს მარიფათი. ესე იგი, ნიჭი ალბათ გაანალიზება, იმ რისკების გაანალიზება, ყოველფერი საქმიანი მიდგომა, აი ამაზე უკვე ალბათ თვითონ ისაუბრებენ. მაგრამ მე მგონი მანამდე ბატონ ალიკოს გადავცეთ სიტყვა, იმიტომ ის არის წარმატებული დეპარტამენტის ხელმძღვანელი და ძალიან ბევრი საინტერესო წამოწყების ავტორია და ზუსტად მისი იდეაც იყო, რომ თქვათ ესეთ სტუდენტები, რომლებიც მრავლად არიან არამარტო საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტში, სხვა უმაღლეს სასწავლებლებში, ისინი მოგვეწვია და აქ უნდა ითქვას, რომ აი თქვენი დამსახურება ბატონო ჰამლეთ, რომ ესე იმ წუთში ეს საინტერესო იდეა აიტაცე და უკვე საქმეთ. ბატონი, სანამ ბატონი ალეკო ბრძანებს, უბრალოდ ჩვენ მასში რომ საუბრობდით, ასეთ რამ თქვით, რა გვაჩვენეთ ფეთქი, ვინ არიან და მოგვიმალათ, ვინ არიან, დავანახოთ ფეთქი, ჩვენ საზოგადოებას, მაგრამ
Ძალიან მიხარია რომ დღეს თქვენ გვესტუმრეთ, მითუმეტ ეს გპი ყოველთვის ჩემთვის გპი არის, ეს მაინც მე ძველი თქვენი ინსტიტუტის ესევე ძახით და ხო დამთავრებული ვარ და ინჟინერი ვარ და განსაკუთრებით პატივცემ საინჟინრო განათლებას, იმიტომ რომ ეს აზროვნების კულტურა არის. ფერს გონია რომ ჰუმანიტარული განათლება აშენებს ქვეყანას, მაგრამ მე რატომ ვარ დარწმუნებულად არა მარტო მე, არამედ მთელი ცივილიზაცია საერთო საინჟინრო ტექნოლოგიებზე დგას და რო არ იყოს საინჟინრო ტექნოლოგია, ვერც მილიარდელები ვერ იქნებიან, იმიტომ რომ ტექნოლოგიებმა განაპირობეს ცივილიზაციის განვითარება და ის წარმატებები, რაც ჩვენ გაგვაჩნია კონკრეტულად საქართველოზე არ არის საუბარი და ძალიან სამწუხარო არის რომ ამ ჩვენი უმდიდრესი ქვეყნიდან 64-დან ჩვენ ახალგაზრდები გარბიან ჩვენი თაობა მედის ასევე და აი მისასალმებელი არის, ოდესაც ახალგაზრდებმა გადაწყვიტეს, ჩამობრძანდნენ აქ, არა მარტო გადაწყვიტეს, რომ ჩამობრძანდნენ, არამედ თავისი მიკრობიზნესიც არის, თვითდასაქმების რაღაც გარკვეული პროექტებს ახორციელებს თამპარო რეჟიმში, ასევე სწავლობენ, წარმატებული სტუდენტებიც არიან და აი სწორედ ეს არის, რომ სხვა შორის ამოცანავთ საუბროდით, პარლამენტში იყო სტუდენტებთან დაკავშირებით ის რა არის რაღაც თვითმართველობის პრობლემთან მიმართებაში განხილვა იყო და იქ ქალბატონ სალომე ზურაბაშვილს ფესაუბრე, როგორ დაუბრუნოთ ემიგრანტები, ჩვენ გვინდა გადაცემები გავაკეთოთ პირდაპირი ჩართვებით, მაგრამ ამოცანა არის რომ ჩვენ მათ წინასწარ უნდა აუხსნათ რა მდგომარეობა არის შიდა ბაზარზე, იმიტომ რომ ნებისმიერი ცოდნა და პროფესიული განათლება მობილური უნდა იყოს სათქონე შრომის ბაზართან და შრომის ბაზარი ცვალებადი არის და აქედან გამომდინარე ჩვენ უკვე დავაყენეთ საკითხი სხვა შორის მინისტრის გამოეხმაურა და მხარი დაუჭირა დისტანციური სწავლება შევიტანოთ ჩვენ სამართლებრივი თვალსაზრისით, რომ კანონი გავრცელდეს ფაზზე, რადგანაც დისტანციური სწავლების პროცესში ეს უნდა სახელმწიფოს მიერ აღიარებული უნდა იყოს როგორც დაკანონებული ფორმა და არა როგორც ერთ-ერთი დამხმარე საშუალება. ხო, ჩვენ შეგვიძლია დისტანციური ფორმით ვასწავლოთ დაუშვათ იგივე ჩვენს თანამემამულებს, რომელიც უცხოეთში არიან და აქედან გამომდინარე ისინი ჩამობრძანდებიან, წინაჩვენ ჩვენ უკვე ინფორმაციას მივაწვით დასაქმების საკითხებსაც მოუგვარებ და ალბათ ამის გარეშე მათი ჩამოსვლა და მათი ჩამობრძანება და რაღაცა ეს დიდ პასუხისმგებლობასთან იქნება დაკავშირებული, თუ წინასწარ არ მოხდა მათი გარანტირებული დასაქმება და ამიტომაც არის ვაი თქვენი ახალგაზრდებს და განსაკუთრებით ბატონო ალექსანდრე, თქვენ მინდა მოგიხადოთ დიდი მადლობა, იმიტომ რომ საინჟინრო განათლება სწორ ადამიანს საზრდოთ, სიმასტის შესო თანამედროვე აზროვნებას ასწავლე და აზროვნება ესეთი რაღაცაა, რომ თუ აზროვნება ადამიანს არ აქვს თანამედროვე ის განათლებას ვერ მიიღებს, რაცა უნდა განათლებული ადამიანი იყოს, აზროვნების კულტურა თუ არ არის ხერხემალი, რაცა უნდა კაი საწვავი ქონდეს, უძრავი არ მუშაობს ან გამართული არ არის, ხო საწვავი არ გიშველი და ინფორმაცია არის საწვავი და ძრავი, მაინც ძრავად რჩება ჩვენი ინჟინერება, კარგად ვიცით ეს და გისმენთ. მოგესალმებით. მე მინდა მაყურებელს არ ვიცი ამ შემდგომში მექნება შესაძლებლობა თუ არა, კარზე მომდარი ახალი წელი მიულოცო, ბარბალობა და ახალი წელი და ყველას უსურვო ბედნიერი ყოფილიყოს მათთვის ეს 2017 წელი. ჩვენ ჩვენი უნივერსიტეტი არის ერთ-ერთი მოწინავე უნივერსიტეტი იმ დარგში, რომ რამდენიდან მოვიზიდოთ ეს საქართველოდან წასული ახალგაზრდები. ამას ძალიან დიდ ყურადღებას აქცევს მთავრობა, ძალიან დიდ ყურადღებას აქცევს სამინისტრო და ყველაზე დიდ ყურადღებას აქცევს ამას უწმინდესი და უნეტარესი ილია მეორე. რამოდენიმეჯერ თავის ლოცვებში, თავის ქადაგებებში სულ ამას მოუწოდებს ქართველებს, რომლებიც აქედან საქართველოს მოქალაქეებს, ზოგადად ვინც წასულები არიან აქედან უკან დაბრუნებისკენ. და ბევრი ფიქრობდა, რომ ამათი დაბრუნება რთული საკითხია და რა უნდა გაკეთებულიყო იმისათვის, რომ ესენი დაბრუნებულიყვნენ. ის თაობა, რომელიც წავიდა 90-იან წლებში, ანუ ამ ახალგაზრდების მშობლები, ესენი ზოგი იქ დაიბადა, ზოგი აქედან წაიყვანეს, მაგრამ გაიზარდნენ და მშობლებმა რო შეხედეს, რომ იქ სხვა სიტუაციები მიდიოდა და უკან დაბრუნება უფრო სასარგებლო იყო ამ ბავშვებისთვის, ვიდრე იქ დარჩენა, გზების მონახვა დაიწყეს და როცა მიმართეს მთავრობას, როცა მიმართეს სამინისტროს, იქნა გადაწყვეტილება მიღებული, რომ სხვადასხვა უმაღლეს სასწავლებლებში შექმნილიყო პროგრამები, რუსულენოვანი პროგრამები.
იმიტომ უნდა შექმნილიყოს რუსულენოვანი პროგრამები, რომ მათ შესაძლებლობა ქონოდათ ესწავლათ აქ შესაბამის სპეციალობებს. აი მაგალითად სპარტაკი არის საერთაშორისო ურთიერთობების სპეციალისტი, ანუ დიპლომატი უნდა გამოვიდეს შემდგომში და მიხეილი არის ბიზნეს ადმინისტრების სპეციალობის და მე მომიწია თანაც და მეორე თანაც მიხეილ გოგოლაძეს უფრო ადრე ვასწავლიდი ერთი წლის წინ დაახლოებით და ხანდახან მეკითხებოდა ხოლმე აი საგადასაყადოსთან როგორ დავარეგულიროთ ურთიერთობა, როგორ მივიღოთ ორმაგი მოქალაქეობა, როგორ გავაკეთოთ აი ფართი როგორ დავიქირავოთ, იჯარა როგორ დავაფორმოთ და მე მივხვდი რა თქმა უნდა მიშას რაზეც ფიქრობდა და ნელა ისე რომ არ შემეშინები და ნელა უხსნიდი ამას ყველაფერს რომ მას ხელი მოეკიდა ბიზნესისთვის და თანდათანობით მე ეს ოჯახიც გადმოვიდა და ახლა თვითონ მოგახსენებ დეტალებზე ძალიან კარგი ბიზნესი. ანუ ფაქტიურად თვითონ მიშამ ჩამოიყვანა ოჯახი. მიშას ჩამოშვამ ჩამოიყვანა ოჯახი აქეთ და დარწმუნებული ვარ რომ სპარტაკის ოჯახი ჩამოა. ეს სპარტაკი უფრო განსაკუთრებულია და ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის იმდენადაც რამდენადაც სპარტაკი არის აფხაზი ეროვნებით. და ის ცდილობს იმას რომ არა მარტო აქ საქართველოში ჩამოიყვანოს ეს ხალხი, არამედ ორგანიზაციაც კი დააფუძნა, რომ რამენაერად შერიგების პროცესსაც შეუწყოს ხელი და აქტიურად მუშაობს ამ მიმართულებით. ჩვენს მიერ საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის მიერ აი ეს წინადადებები რექტორი ჩვენი იცის ბატონმა მუზარმ ჩვენ ორივე იქ მუშაობდა ძალიან კრეატიული პიროვნება და უცებ აიცაც ახალში და ჩვენ დავალებები მივიღეთ რომ სხვადასხვა მიმართულებით როგორც საინჟინრო ისე ეკონომიკური ჰუმანიტარული მიმართულებით ჩვენ შეგვექნა რუსულენოვანი პროგრამები სადაც ეს ბავშვები შეძლებდნენ სწავლას. ესენი როცა ჩამოვიდნენ, პირველად როცა ჩამოვიდნენ, მაშინ ძალიან ესე ვიტყვი, ხუმრობით არ ეკერკებოდათ ქართული. ანუ ვერ ახერხებდნენ ქართულად ლაპარაკს, მაგრამ უნივერსიტეტმა საკუთარი სახსრებიდან გაიღო ფული და შექმნა ქართული ენის შემსწავლელი ჯგუფები და ესენი დადიოდნენ იქ და ქართული ენა ისწავლეს და ახლა უკვე მესამე კურსელები არიან ესენი მეოთხე კურსელები, თავისუფლად შეუძლიათ ქართულად მოხსენება გააკეთონ, თავისუფლად შეუძლიათ ქართულად წერონ, იკითხონ და ასე შემდეგ. ანუ ორმაგი მოქალაქეობაც მიიღეს, ისევ ქართველები გახდნენ, როგორც იყვნენ, ანუ პრივატ ეძახი, ნუ რა თქმა უნდა გენეტიკური ქართველები იყვნენ, მაგრამ სამართლებრივად ქართველები გახდნენ და ისედაც და თავი უკვე ჩვენთან არიან ადაპტირებულები, ანუ ჩვეულებრივ ისეთივე მოქალაქეები არიან საქართველოში, როგორც მე ვარ. ჩვენი მაგალითი ძალიან მნიშვნელოვანი არის, იქიდან გამომდინარე, რომ მანამდე მოახდენთ ადაპტირება და კონკრეტულად უკვე მუშაობდეთ ამ საკითხებზე, იმიტომ თავის თავს ასე არ ხდება, თუ წენას არ მოუზადეთ ჩვენ ასასწავლებელი ან სამუშაო ადგილები ან რაღაც პირობები არ შევთავაზეთ და რაღაცა შეღავათიან მდგომარეობაში არ ჩავაყენთ, რა თქმა უნდა უცხოეთში ვინც არის სასულ და ემიგრანტებს უწოდეთ, თვა ცენი არ ჩამოვლენ. არ ჩამოვლენ იქიდან გამომდინარე, რომ ისინი უკვე დასაქმებულები არიან ან რაღაც გარკვეულ საქმიანობას ეწევიან და იძულებულნი არიან, რომ ოჯახები შეინახონ, თავის ეს მონური შრომა იქნება თუ კრეატიული დამოკიდებულება, ხო, თავისი შემოქმედებიდან გამომდინარე. ამიტომ აი თქვენ თვითონ აი ეს გზა აირჩიეთ და ეს მისასალმებელი არის, მაგრამ სამწუხაროდ რამდენად არის ჩვენი ეგეო სამსახურები, თუნდაც საჯარო ავიღოთ, მაგრამ პარლამენტში მე კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა, რომ პარლამენტში არის უკვე გარკვეული პროექტები, რომელიც ითვალისწინებს ემიგრანტებთან მუშაობა და ქალბატონი სალონა წარმოადგენს, იმიტომ ვახსენებ ფასხშერად, რომ თუ ემიგრანტებთან დაკავშირებით უზარმაზარი გამოცდილება აქვს და მუშაობ თვითონ და თვითონ კომიტეტის თავმჯდომარეს მოადგილეთა ციტულა, თან დამოუკიდებელ უპარტიო კანდიდატია, ეს იმას ნიშნავს, რომ არანაირი ხელისშემჩნელი პირობები მას არ ექნება, ნებისმიერ ადამიანთან ურთიერთობის, იმიტომ რომ თქვენ კარგად მოგეხსენებათ, რომ მაინც პარტიულობა ხშირ შემთხვევაში უშლის ხოლმე გარკვეულ ურთიერთობებს. სამწუხაროდ საქართველოში ასეთი არასწორი კულტურა და ურთიერთობა ჩამოყალიბდა. და ძალიან საინტერესო არის იმ კუთხითაც, რომ ჩვენი სტუდენტები აუცილებლად სწავლასთან ერთად უნდა მიეჩვიონ, თუმცა ამის გამოცდილება უკვე დაგროვდა საქართველოში პარალელიზმში იმუშავ მილიონერის შვილები იქ და მულტიმილიონერები და მილიარდელების რო სწავლობენ, ამავე დროს თავისთავად თვითონ ინახავენ ეს კულტურა, იმიტომ რომ ფულის ხარდი თუ არ იცი,
Հաշվա տախարգազամ, ադամիանը, հած ամծուխարոտ կարտոլպս արգագվաչինի է, այս խայրատիանով այս սալյան դիդի մինուսիարը չէ ինձ խորեպս, որ դիդարգվաղանաչը գիտով դա ծխորևա, սոցիալիզմըց Ոպաց խորեպաս ասետքատա, ամիտով մեր պիքրոպրոն Սալյան դետեմ նիչորով ակրուծ ավախալից, ոտ ստուդենտորը թյդասակվեպա, այս թյդասակվեպա արի բիզնեսից ավախալից, ստավլեպիս խարիսկիս խարձը, առամե� Իկցես, դա բիզնեսի արիս պտավար եխա, բերս գոնի արով այկ համեր վիստավլիկ արերած գավիկ ետև, բիուջետից խարձը չվջտեի, բիուջես վերը չէն ուղթիս, ձերի թադատ տեկլոգի էվ դա բիզնեսվեն է բինախավությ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  Բիզնեսը խելունդա չէ ուծգոս սախիպտիպովում են, սակատար կասակուտրեպիտ ախալ գազդեպսադա, ասակով անադամիան է Չենի թանամանուլի ռոմել կեղանանշի է ծասուլի կելազ է մետի։ Կելազ է մետի դա ախրովիտ էրց միլիոնանդ է ծասուլի է ռոսեջի։ Հուգոր դավաբրումը տեղլ է եսենի, չեն ակե ենիս բարիերի արունդա շեղուկնա, թե պրոգրամը բի ունդա շեղուկնա, թրակչել է մետի ռուսուլենովանի դա թանդատանաբի տեղլ է եսբավ շեմի, չեմ սխելչի գայի զարնեն է, ստուդենտերի, չեմ սխելչի գայի զարնեն, իրվել մեորը կուրսիտան ուկ է միամատ վաստավլին, իսհետացման կամատան ուրդիրտովը դա ուկ է եսենի չվուլեպրիվ ադապտիրեպուլի, ադամիանը բերիան, կարտուս ազուկատոյի բաշի, մագրամ, իսիտրոմ ռաղաց ամրուսուլ ուրդիրտև եպտան դոգորի դամակիտեպ Դա բեորի գամոտքանց մուսազրիպաստրում ռուսցուլ ենուվանի պրոգրամը բի արունդակակ ետտը։ Ա գավողքմոտը։ Կի, դա մեմ կոն դա շեխադրեմի դա ուտխարի, ռատոմ ունդակ ավողքմոտ ռուսցուլ ենուվանի պրոգրամը բի։ Իմիտոմրում ռուսուլի է, ռուսուլ են ազի է, ռուսուլ են ազի արիս վինարի են եխլայսենի, ռուսուլ են ազի ստավլով են Սոմխեպի, ռուսուլ են ազի ստավլով են Ազերբայջանի, ռուսուլ են ազի ստավլով են Թելի Կավկասիա, ռուսուլ են ազի Հիթի հիսիտ մամինդու դա ռուսի ռուգորդ ասետի, էրով լիպիտ ռուսի, երդի պրոցենտի ծարարի, այդ մագալիտատ արիս չեմի ստուզենտի ռուսուլի գվարիտ Վասիլի վար այսա, չեմ զվուգիտես ադիտից կարտոլի դա, Սամասից լիստին արիս դա գատմոսուլի դա, Սամասից լիստին դա այդկս այդկս խորեպա դա, Սակմյանովա դա, եսինի ուպրոդիտի կարտոլի Սին ակվիրաս մետույթոն մի վիպանը կարտուլիանի շեստավրիս կուրսև է, ուպասուա կարտուլիանի շեստավրիս կուրսև է, Սկարտուլոս մոգալակեով իսկույս ամիսացոր մագի մոգալակեով այդ դանարջին է իսկույս վաստավլի տամանչյան ուպասոտը իմից գարդա շեմով էս կուրսեմի արի մոտի դավա կոնքրետությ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  ձեմեպս պիքրոպտրում դավակերը դավուշատ հելշեգույց գովց, եմ իտորով չույն գույն դարով
რუსულენოვანი გადაცემები საქართველოს ინტერესებში კი არ იყოს მარტო, არამედ ჩვენი მეზობლებთან ურთიერთობის კულტურული დიპლომატიის, სახალხო დიპლომატიის, რა თქვენ ახსენეთ, ეს იყო შეგნებული პოლიტიკა, როდესაც რუსულენა ითვლებოდა რაღაცა ესეთ და დისკომფორტს უქმნიდა იმ მოქალაქეებს, ვინც რუსულენაზე საუბრობდა. ამ დროს უზარმაზარი ურთიერთობა გვაკავშირებს ჩვენ რუსეთის ინტელიგენციასთან, იგივე ქართთან ჩამოდიან იქიდან, რუსეთიდან, სხვა შორის ვიზიტორები, ტურისტები და ახტოვანებული მიდიან ჩვენი კულტურაში. და მნიშვნელოვანი რაც არის, მინდა აი ჩავერთო თქვენს ნებართვით. ისევე ჩვენ კავკასიის ხალხებთან, მათ შორის აფხაზებთან, ოსებთან, სომხები, აზერბაიჯანელი, ჩრდილო კავკასიის ხალხი, დღეს კომუნიკაციის ენა მათთვისაც რუსულია. Я такого. Да плюс ама ძალიან მომეწონა თქვენი პოზიცია, რომ უფასოდ ჩვენ ქართულ ენაზე ვასწავლოთ. ჩვენ ფაქტურად დავიწყეთ უმცირესობა ვიცხოვრობს მათ ენებზე მაუწყებლობა. მათ შორის აზერბაიჯანულ ენაზე არის დაწყებული უკვე საკუთარ შვიდი გადაცემა განხორციელდა და მათთვის უკვე ვამზადებთ დისტანციური სწავლების ფორმატში ქართული ენის შესწავლა. თუ დაუშვათ იქნება თქვენგან თანხმობა, შეგვიძლია დაგითხოთ ჩვენ. იქ საუბარი არის აზერბაიჯანულ სასურველ სომხეთის და ასევე სასურველი არის, რომ ჩვენ აფხაზური ენაც ვიცოდეთ და ასევე, იმიტომ რომ ეს თვითონ კონსტიტუციაში ასახული და რა თქმა უნდა სასურველი იქნებოდაც სრულიად ქართული ენა იცოდეთ ჩვენ აფხაზებმა. ხო, აი აქედან გამომდინარე ეს სტრატეგიული თემები არის, მაგრამ ახლა საინტერესო არის თვითონ მე მაინტერესებს აი ბატონი მიხეილიდან დავიწყოთ, როგორ იყო? ფოტო სპარტაკიდან დავიწყოთ, ხო, მიხეილი ჩემს გვერდით არის. და ის მოყევით, აი რამ განაპირობა, რა პრობლემები არის იქ. მე ვიცი რომ ქართველებს მოსახლეობა მაინცდამაინც თუდად არ ექცევა. ყოველ შემთხვევაში გარგულ პატივისცემას გამოხატავს. ახლა ბიჭებაში და ახალგაზრდებში ყოველ დაძაბულობა აქაც არის და იქაც იქნება. მაგრამ ეს კულტურა ურთიერთობებზე არ არის სახე, სხვა თემა არის. და როგორ გადაწყვეტეთ თქვენ, რა გადაწყვეტილება? მოგესალმებით ტელემაყურებლებს. თქვენ მინდა გადაგმობა რომ ნაკ მათ საშუალება რაღაც თქვა და რუსეთში ცხოვრებას რაც ეხება. მე დაუშვათ დავიბადე აფხაზეთში. იქ გავატარე მთელი ცხოვრება და არასდროს არ მქონდა პრობლემა, რომ ვიღაცა მითხრა, რომ აუ შენ ქართველი ხარ, ან შენ აფხაზი ხარ, მიდი დაბრუნდი. პირიქით, სადაც ვეთქვი, რომ მე ქართველი ვარ, ან მე აფხაზეთი ვარ, აფხაზეთიდან ვარ. პირიქით, ო, გენაცვალე, у меня очень много друзей хороших было, да, ზები გახსნელია. და თან ჩვენ ეგეთი დიდარი კულტურა გვაქვს, ო, ყველა ეს ესია მოვნება. თან ბევრი ტურისტები ჩამოდის აქ საქართველოში და უმეტესობა ამბობს, რომ მე არ მქონდა წარმოდგენილი, რომ საქართველო არისო ეგეთი განვითარებული თანამედროვე ქვეყანაო. და სხვა აზრით ბუნებიან იქ. და რაც შეეხება პრობლემებს, როცა მე რუსეთში ვცხოვრობდი, აი, არასდროს არ მქონდა საშუალება დიდი პატივისცემით ბავშვისაც, სკოლაშიცაც არ ყოფილა შეფასონა ცხოვრება. აი ძალიან მნიშვნელოვანი და თქვა ჩვენ ჩადიან მე ჩვენთან ვიჩამოვი და ტურისტები მე არ თქვა შეხვდებით ვერ თქვენი მეგობარიც ხრებოდა. ყველა გაუგნებული არის ჩვენ ურთიერთობით. თუ ისინი გვიყვარან ჩვენ რუს ინტელიგენცია და ხალხს უზარმაზარ პატივცემ და ეს ურთიერთობა და მეგობრობა არ დაიკარგება. რამპრული ძალებიც არ უნდა ჩადგეს ჩვენ შუაში. ეს ურთიერთობა ხალხებს შორის, ინტელიგენციას შორის, რომელიც ისტორიულად მოყვებოდა, დარჩება, მაგრამ სამწუხაროდ იმ რეჟიმების მიერ რუსეთის მოსახლეობა უფრო იყო დაჩაგრული. დღესაც რუსეთის მოსახლეობა ბევრად უარეს სიტუაციაში იმყოფება ეკონომიკურად, ვიდრე ჩვენ. მე მოსკოვზე და ლენინგრადზე და იმ ქალაქებზე ავლაპარაკო. ლაპარაკო ძირითადად მის მოსახლეობაზე. ამიტომ თქვენი პოზიცია აბსოლუტურად ფესვის მე და ოდესაც აქედან ჩადიან მე და ნახულობენ, რომ საქართველოს ასეთი კეთილი განწყობა არის მათ მიმართ, ეს არის ცოცხალი პროპაგანდა, რომ ჩვენ რუს ხალხს ვაფასებთ, უბრალოდ გვიკვირს, რა აუცილებლობა იყო ამისთანა, რომ თავისი მეგობარი ქვეყნის ოკუპაცია მოახდინა და რა აუცილებლობა იყო ამისთანა, რომ ასეთი დაპირისპირება და დიპლომატიური ურთიერთობების აღდგენასაც კი ვერ ვახერხებთ. იქიდან გამომდინარე, რომ ოკუპირებული ვართ სამწუხაროდ გარკვეული რეჟიმის მიერ და ხალხი რა შუაში არის, ხალხი იჩაგრება და პირველი ნაბიჯი რაც უნდა გადადგას რუსეთ
თვა ეს არის ის რომ ჯეპილოგში უვიზო რეჟიმი უნდა გაიხსნათ ალბათ მესამედან ჩვენი ახალგაზრდები იმიტომ რომ თქვენ მშობლები იქ არიან ხო ბატონო იქ არის ჩამოგვიდა თქვენი არიან ხო ჩვენ მშობლები საქარია ხო თქვენ ჩასვლა შეგიძლიათ ხო და რატომ აი რატომ არაკეთებს ამას ჩემთვის გაუგებარი არის აი თუ ჩვენ გავხსენით საზღურები მათაც ხო უნდა გავხსენ საზღურები და მე ამას რა თქმა უნდა მოყვება გარკვეული ურთიერთობები კულტურული დიპლომატია სახალხო რომელიც არსებობს და მე ძალიან მიხარია რომ აი ესეც მაგისტროს დადგება დადგება მაგრამ ბაჭო მე ვფიქრობ რომ ერთ-ერთი უნიშნელოვანი საბა თქვენ უნდა იფიქროთ ახალგაზრდებმა პირველს ყოვლისა რომ ჩვენ ვფიქრობთ არის ასეთი მოსაზრება რომ ერთობლივად რა თქმა უნდა აფხაზეთის აფხაზი ხალხის და ერის მონაწილეობით, ასევე რა თქმა უნდა რუსეთის ჩვენი მეზობლების და იგივე ჩვენი მეგობრების დასავლეთის მონაწილეობით, თავისუფალი ეკონომიკური ზონა უნდა შეიქმნას და უნდა იყოს საშუალება რეგიონს უყოლას მიეცეს შანსი, რომ ეს უმდიდრესი ტერიტორია გამოყენებული იყოს ცივილიზაციის ინტერესებიდან და თავისი ქვეყნისა, ერისა და კულტურის ინტერესებიდან გამომდინარე. დღეს ეკონომიკური თანამშრომლობა თავად არა ბანკების აკეთებით გადასრულდა. ეხლა მე ვფიქრობ, რომ აი რაც შეეხება თქვენ დასაქმებას, მითხრათეს თქვენ წარმოადგენთ ერთ კულტურას პრინციპში აფხაზობაც, ქართველობაც, ეს არის აფხაზური და ქართული კულტურის ვიტყვიან ნაჯვარი ურთიერთობა და უდიდესი როლი შეასრულა ამ ორმა კულტურამ და არა მარტო ორმა კულტურამ, არამედ ჩვენ მრავალ კულტურული მემკვიდრეობის ქვეყანა ვართ და სწორედ ამაში გამოიხატება, როდესაც ჩვენ ლაპარაკობთ, ჩვენ ქართველები ვართ, ჩვენ გენეტიკურ წარმოშობას კი არ გულისხმობთ, პირველ რიგში ქართულ კულტურას გულისხმობთ, თუმართ მოყვარეობას გულისხმობთ, მეგობრობას გულისხმობთ, გულისხმობთ ტოლერანტობას, რელიგიის შემართვას, ჩვენ რა დამოკიდებულება გულისხმობთ აი ურთიერთობის აი თვისებებს, რომელიც განაპირობა რომ საქართველოს ყოველთვის იყო მიუხედავად იმისა, რომ სხვადასხვა რელიგიის წარმომადგენლები ცხოვრობენ ჩვენს გარშემო, ჩვენ ვიყავით მომრიგებლები, ვიყავით ასევე მშვიდობის ფუნდამენტი იმ თავს არის, რომ საქართველოს თუ მშვიდობა იყო, ირგვლივ ყოველთვის მშვიდობა იყო, იმიტომ თვითონ ჩვენ ვართ მინი მოდელი კავკასიის, იმიტომ ყველა კავკასიელი, რომელიც ჩვენ გვესაზრება, თითქმის საქართველოში ცხოვრობს და დისკომფორტი არ ექნება და აი ეს არის, რომ ჩვენ აი ამ თვალსაზრისით განსაკუთრებული ადგილი გვიკავია, არა მარტო იმიტომ, რომ გეოგრაფიულად ცენტრებად, არამედ იმიტომ, რომ უფრო მეტი ადამიანური და უფრო მეტი მომრიგებლური კულტურა გაგვაჩნია და ხელს უწყობთ აი მრავალეროვან ურთიერთობებს, რომ კომფორტი იყოს და დისკომფორტში არ იყოს და აი თქვენი ძალიან საინტერესო არის ამასთან კავშირებით. ქართულ გენში, ქართულ სისხლში ყველაზე მნიშვნელოვანი არის უდიდესი სიყვარული და ტოლერანტობა. მე არასდროს არ მქონდა შეხება ეგეთ მაგალითებთან, როცა ვიღაცა ქართველი აფხაზებს აჩაგრებს ან ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ყველა ამბობს, რომ ჩვენ ვართო ძმები. ჩვენი კულტურა, ჩვენი წარსული, ყველაფერი არის ერთიანი. ხოდა რაც შეეხება აფხაზეთ და საქართველოს ურთიერთობებში, ეს ამ კონფლიქტს არ ქონდა იდეოლოგიური ფუძი საზოგადოების შორის. ეგ იყო რაღაცა პოლიტიკური მოვლენა და რაღაც პოლიტიკური მიზნებისთვის, მაგრამ ადამიანების შორის, საზოგადოების შორის კონფლიქტი არ იყო არასდროს. არავინ არავის არასდროს არ ჩაგდებოდა და ეგ არის ყველაზე დიდი სიმართლე და სიყვარული ადამიანობა ყოველთვის გაიმარჯვებს. მე ამის მჯერა და ამის დარწმუნებული ვარ და აი თქვენ რო საზოგადოება გაქვთ ჩამოყალიბებული. კი, დიახ, მე როცა ჩამოვიდი აქ საქართველოსში საცხოვრებლად, მე შენოდა რომ ენა არ ვეცოდი ვაფშე. არც ერთ ციყვას არ ლაპარაკობ. მე ვთქვი გაგებ ლაპარაკობს. გამოთქვით. ჯერჯერობით არავშალ ჩემ ქართულს და. აა, ამის მე შენოდა რომ ენა არ ვეციოდა. ნუ რაღაცა ეჭვი მქონდა, მაგრამ მაინც მინდოდა და ნუ შედეგი აქ ვარ. შევქმენი საზოგადოება, რომელიც დავაქვი, მე დავბრუნდი. კარგი არის შეგრული ბავშვები. ვის ცხოვრობდა რუსეთში, იტალიაში, ბულგარეთში, უკრაინაში და ვინ არის დაბრუნებული საქართველოში საცხოვრებლად. ხოდა ჩვენ ვატარებთ ღონისძიებებს, რესტორანში დავდივართ, იქ მაქვს ჩატვირთული ინფორმაცია,
რომელიც დაჭირდება იმ ბავშვებს, ვინ საზღვარგარეთ ცხოვრობს, სწავლის შესახებ, რუსულ ენოვან ფაკულტეტების შესახებ და ასე შემდეგაც ყველაფერი, რაც დაჭირდება. მე როცა მოვდიოდი, მე ჩამოვედი საქართველოში 2014 იყო, საქართველოს დამოუკიდებლობის დღე იყო ეგ და აი სიბნელეში მივდიოდი. არაფერი არ ვიცოდი. არც არავინ არ ყავდა, ყავდა თბილისში და როგორც ხედავთ, დაჟე უბე ტელევიზიაში გაიგე. აი კი არა, შეიძლება წამყვალი გახდეს. მე დავბრუნდი, სხვა ჯერ ბწკინვალე სახელი მოგიფიქრებია და ესეთი გადაცემა შეგიძლია თქვენ გააკეთოთ, მე დავბრუნდი, აი მე გვირდებით, იმიტომ რომ ჩვენი ტელევიზია არის კომერციული, მასე გათვლილი, ძირითადად ფაინ საზოგადო ურთიერთობებზე არის და რაღაც ერთმანეთს თუ არ შევეხიდეთ ქვეყანა. ეს სიამოვნო ფაქტი მინდა გითხრათ ბატონო ამლეთ, რომ ტექნიკური უნივერსიტეტის აკადემიურმა საბჭომ თავმჯდომარე არის ბატონი არჩილი ფრანგიშვილი, რექტორი როგორც ეკუთვნის, მე წევრი ვარ ერთ-ერთი და მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ ყოველ წელიწადს გადასახადისთან ვანთავისუფლებთ ჰამლეტს ასეთი საქმიანობის გამო, რომ ხელი შეუწყოთ. რა თქმა უნდა, სწორედ. არა, სახელმწიფო ხელი უნდა შეუწყოთ. გავანთავისუფლებთ, ჩარჩანად გავანთავისუფლებთ და მომავალშიც გავანთავისუფლებთ, რომ ხელი შეუწყოთ ოჯახს. გეთახმებით, აბსოლუტურად. აი ეგ არის სწორი მიდგომა. ეს არ არის ძალიან მარტივი საქმე, მაგრამ მივიღეთ ჩვენ გადაწყვეტილება. კი, ბატონ ალექსანდრე, ეგ არის სწორი მიდგომა. დამთავრობასთან, როდესაც საიმე ურთიერთობები აქვს და გადაცემები არის, ყოველთვის ვთხოვ ხოლმე, რომ რაღაცნაირად თუ არ წავახალისებთ ეკონომიკურად, საგადასახადო პოლიტიკურად, მათი დაბრუნება, ეს ეგ ძალიან სერიოზულ პრობლემთან აქვს საქმე. ჯერ ერთი, ვინც ბრუნდება აქ, შევავათენ რეჟიმი უნდა შევთავაზოთ. იმიტომ რომ ისინი ქართველები კი არიან, არა, მე თქვენზე არ არის, მე კონკრეტულად თქვენ თქვენი რესურსით აკეთებ, თქვენ ხელფასებიდან, თქვენი შესაძლებლობებიდან გასაგები არის, მაგრამ სახელმწიფოც უნდა ზრუნავდეს კონკრეტულ შემთხვევაში, იმიტომ რომ მარტო ინსტიტუტებზე ხომ არ არის საუბარი, ადამიანები არის, ვისაც განათლება აქვს, ყველაფერი აქვს, სამსახურებიც აქვს, აკრო ჩამოა ხო რაღაცეთი პირობები, თუ უცხოელებს უქმნით პირობებს რაღაც დამატებითი მოტივაცია უნდა გაკეთდეს და ამავე დროს სტარტაპებზე რომ არის საუბარი, წინასწარ უნდა მათ იცოდნენ, სხვა შორს ამ საკითხებზე ჩვენ უკვე პირდაპირ გადაცემისას ფოვატოთ, მე და ქალბატონი სალომე შევთავთ თქვენს მონაწილეობას, თქვენს მონაწილეობა მიიღეთ როგორც ჩამოსული იგივე მე დაბრუნდების პროგრამით, ხო და რაღაც საინტერესო არის ჩვენ ორგანიზაციაში, რაც შეიძლება შედეგებს უკვე საკმაოდ ბევრი ბავშვი ჩამოვიდა დაბრუნდა საქართველოში, აი როგორ აი ასე ვთქვა ჩვენი პადაჭით. ხოდა თქვენი მიწოდებული ინფორმაცია. ხო, ჩვენი მიწოდებული ინფორმაცია. ხოდა შაბათს ჩვენ ტექნიკური უნივერსიტეტის დახმარებით გვექნება ტელეხიდი, ონლაინ ტელეხიდი ქართულ ბავშვებთან, რომლებიც ცხოვრობენ პეტერბურგში. ჩვენ გავატარეთ რაღაცა გოგონიზიება და რუსეთში დაინტერესდა ჩვენი ტელევიზია გავატარეთ ერთი გოგონიზიება და ქართული საზოგადოების ხელმძღვანელები იქ რუსეთში დაინტერესდნენ ამაში და შევთავაზეთ ეგეთი რაღაცა. მოდითო გავატაროთო ტელეხიდი. ჩვენ აქ მოვიყვანთ ქართულ ბავშვებს. თქვენო იქ გავიდოთ და კითხებს დაგისვამთ. ძალიან საინტერესო რაღაცა და მაგარი აჟიოტაჟია ჩვენი უნივერსიტეტში და რაც მე მომწონს, რას მე ვთხოვ ჩვენ უნივერსიტეტს დახმარებას, არაფერზე ვარს არ მეუბნება. თან ეს არის დიდი мотиваცია და რაც შეიძლება კიდე ერთ დეტალს, რომელიც აუცილებლად უნდა ვთქვა, ეს არის სტიპენდიის შესახებ. და უშუალოდ მე საკმარისი ქულა მაქვს, რომ მივიღო საპრეზიდენტო სტიპენდია, მაგრამ არ მაძლევენ ამ სტიპენდიას, იმიტომ რომ არ მაქვს მე ჩაბარებული ეროვნული გამოცდები. აი ეს სხვა შეულ გადასახედია, თქვა და დააყენოთ ეს საკითხი, განვიხილოთ, თუ საჭირო იქნება პარლამენტში შევიტანოთ წინადადებები, იგივე თქვენ მოიწვეთ თქვენი არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენელს, ძალიან საინტერესო საკითხი წამოწიეთ, იმიტომ რომ ფაქტობრივად ეს ხელ შეუშლის დაუშვათ იგივე უცხოელი ჩვენი მოქალაქეების უკან დაბრუნებას, იმიტომ რომ იგივე პრობლემის წინაშე დადგება და ისინი ვერ იღებენ. კი, ეს ძალიან საინტერესო თემაა და წამოწიეთ ეგ და უბრალოდ დასარეგულირება
შეიძლება და არ არის რთული საკითხი ალბათ არ არის რთული საკითხი მიწოდეს ახლა გულახდილად თქვენდა გითხრათ მე ძალიან გამაყოფილი ვარ აი ბოლო პერიოდში მე რაც ვნახე რასაც შევეხე საერთო სკეპტიკური დამოკიდებულება მქონდა ყოველთვის ნებისმიერი მთავრობის მიმართ ყოველთვის კრიტიკულად ვიყავი განწყობილებას იმას არ ნიშნავდა რომ ხარი არ დამეჭირა იმიტომ რომ მთავრობა თუ სწორი გადაწყვეტილებები აქვს სწორი პროგრამა ხარი თუ არ დაუჭირე არაფერი არ გამოვა ხარი თუ დაუჭირე კიდევ არის ალბათ რომ გამოვიდა აი თუ არ გამოვიდა და ხარ დაუჭირე მე უკვე სხვანაირად უნდა მოიქცე ხო აღარ არჩევდა არ შე და იქ არის სხვა ჩორის განათლების მეცნიერებისა და კულტურის კომიტეტი მარიამ ჩაში და ძალიან აი კარგი შთაბეჭდილება დატოვა ძალიან მოტივირებული არის რომ მაქსიმალურად ყველაფერი გააკეთოს აქ საკანონმდებლო უზრუნველყოფაზე არ თუ კანონმდებლობა არ იქნება აღარ იქნება კანონმდებლობას ხერხემალი რა თქმა უნდა ამ კანონმდებლობას გარკვეული წინადადებები ჭირდება წინადადებები უნდა ბოდიოს კერები არის მარგველაშვილი რომელიც სკოლიდან არის მოსული თლად და ამ საკითხებს ძალიან კარგად იცნობს იცნობს კიდევ ასე რაც შეეხება პრეზიდენტის უფლებამოსილების ფარგლებში მაგრამ პარლამენტი კანონმდებელი არის კარგად მოიხსენება თქვენ და ამიტომ აი ამ თვალსაზრისითაც ხო სხვა ჩვენ პრეზიდენტი კი რა იმ კომიტეტს ყავს მოადგილეთ მარგველაშვილი კომაროვის სკოლის აა დიახ კომაროვის სკოლა კი მე პრეზიდენტი კარგად ხინვალე და მათემატიკა კოსი არის თან ჩვენი წარმომადგენელი არის სხვანაირად საუკეთესო პიროვნება რომ ამიტომ თქვენ გეკნებათ იქ ხარდაჭერას ხო აი გუშინი იყო ძალიან საინტერესო განხილვა ორივე წარმომადგენელი იყო ერთი გაფიცული არის და არ უშევს თქვენ აუდიტორიის კიცი თქვენ ალბათ ათო უსმენთ და უყურებთ საერთ პრობლემსაც აი მორფთა შორის წარმოიშვა ერთი თვითმართველობა უნივერსიტეტი და შეკეთ და მსგავსი რაღაცა არ ყოფილა და ღმერთ ვარაკნას მაგრამ რაღაცა ამ მიმართულებებითაც რომ ცვლილებები შესატანი ამაზე იქნება მსჯელობა ალბათ გპ-ს უნდა ჩაერთოს თქვენი უნივერსიტეტი ტექნიკური იმიტომ რომ ეს ყველას ეხება ყველა ახალგაზრდა და პრინციპში ძალიან მოხარულია რომ ასეთი საერთო ინიციატივები ჩამოიტანეთ თქვენ ეს უკვე თქვენ ვარ ჩამოსული ყავით მე დაბრუნდები ეს ორგანიზაცია არასამთავრობო არ შეიქმნება დაბრუნდები არა დაბრუნდები ჩვენ იქ ჩვენი მაგალითი ვაჩვენოთ ვაჩვენებთ რანაირად ცხოვრობთ აქ და რაც შეეხება რუსულ ენას, რუსულ ენოვან სწავლას, ამას აქვს უზარმაზარი მნიშვნელობა. იმიტომ რომ ერთადერთი ჩემი მოთხოვნა იყო, თორსა მე გადავწყვიტე დაბრუნება საქართველოში. ეგ იყო რუსულ ენოვანი სწავლა, იმიტომ რომ მე არ ვიცოდი ქართული, ვაფშე არც ერთი სიტყვა და შემიძლია რა კარგად ლაბარაკობს ეს. მე უნდა რომ მიდიო ისწავლეო ქართულ სექტორზე და უარი უთხარი, იმიტომ რომ არ მინდოდა რომ ფულებს დავკარგავ მეთქი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეხლა ვფიქრობ რომ მეოთხე კურსზე გადავიტანო ქართულ სექტორზე. ანუ აი შენერი მაგალითი გადასწავლა. მე ვარ ავტომანებული ვარ გეფიცები რა როცა ახალგაზრდა. მე გადავლე. უნდა იყოს ის რუსული სექტორი ზუსტად. ხაზი უნდა გაესვას იმას რომ ტექნიკური უნივერსიტეტის ხელმძღვანელობას ახლა თავს არ ვიქებთ, მაგრამ ეს აყავს ნომერ პირველ ამოცანად და სახელი რამად დაეხმაროს ამ ბავშვებს, ვისაც ასეთი პრობლემები აქვს. ეთახვე. ანუ რუსული, რუსული ენა რო არის, ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ეს ჩემ აზრით არის გადამწყვეტი ფაქტორი. გადამწყვეტი. ეთახვე. უამრავ ვარს ვეთქვის რომ არა მე ხო გითხარით, რუსულ ენოვანი გადაცემებს ვაკეთებ და დიდი სიამოვნებით თქვენ გთხოვდით რომ ამ მიმართულებითაც გემუშავოთ, მოიზიდავდით, იმიტომ რომ ჩვენ რუსეთის ახალგაზრდობასთან თქვენ ერთი და იგივე არის. არ დაამყაროთ კონტაქტი. ჩვენი თაობა რო წავა, მე რუსეთთან ურთიერთობების დალაგება ცოტა გაჭირდება. იმიტომ რომ მარტო პოლიტიკურ დონეზე არ შეიძლება ურთიერთობების განხილვა. პოლიტიკური ურთიერთობები კი არა მთავარი, ხალხთა შორის დამოკიდებულება. და ასე რომ ალბათ ბიზნეს ურთიერთობები მე მინდა ეხლა ზუსტად აი მიშას და მიჩა დაუსვა, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო მაგალითია, ერთ-ერთი დადასტურება იმისა, თუნდაც ის რომ ბიზნესი როგორ უნდა იყოს დაწეული და წარმატებული, წინასწარ თქვა შესავლით, აი ბაზრის ანალიზით, ყველაფრით და აქ მინდა ესეთი პატარა ესეთი მაგალითად მოიყვანო, აი ძალიან ცნობილი ეს ტელე სერიალი ჩემი ცოლის დაქალები, როდესაც ის ორი ახალგაზრდა და მათი ძალიან წარმატებული ბიზნესია. ნაჩვენები აქ მინდა თქვა, რომ ეს არ არის თქვა მოგონილი თითან გამოწეული, მართლაც არის და ამის ერთ-ერთი მაგალითი, ეს მაგალითი ბევრია, არის მიშა გოგოლაძე, რომელმაც აი თქვა ჩამოვიდა 3 წლის წინ და ძალიან საინტერესო ბიზნესი წამოიწყო. დაასაქმა ხალხი და მე მინდა ამის შესახებ ეხლა თვითონ თავად რა ქვია მოვითხოს რომ როგორ გაჩნდა ეს იდეა და აი როგორ განავითარე თავიდან აი ეს პირველი ნაბიჯები ყოველთვის
ძნელია და აი შედარებაც რო გააკეთო თქვა აი ბიზნესის დაწყება და წარმოება რო შეადგენო თქვა საქართველოსში რუსეთში რა განსხვავებები იმიტომ აქაც არის ბევრი სკეპტიკოსი რომელიც ამბობს აი აქ ჩვენთან ვერ წამოიწყე ბიზნეს ვერაფერს ვერ გააკეთებ ძალიან დიდი ფული უნდა კონდეს და აი როგორ შეიძლება მცირე თანხებით აქ ბიზნესის ესე წარმატებული დაწყება ხო მადლობა ხელოვნურ გადაცემაზე რო თქვენთან ერთად ვარ და ამ თემაზე საუბრობთ. 2014 წელი იყო რა სკოლა დაამთავრე რუსეთში და სულ მინდოდა საქართველოს სულ ინტერნეტში რო უყურებდი ახლა ვიდეოებს YouTube-ში რო რა ლამაზია ჩვენი ქვეყანა და სულ მინდოდა იქ ცხოვრება. გული ახლა ისეთი ისაა რომ სადაც შენი გენია ხო აი გინდა შენ მაინც დასვლა და გადავწყვიტე რომ ჩავარდა GPI-ში საქართველოს რუსულ სექტორში. მე ქართული მე არ ვიცოდი ნორმალურად, მაგრამ მაინც ვფიქრობდი რომ ნორმალურად ესწავლა. და ბიზნესი დავიწყე, მე მარტო ცხოვრობდი, რომ გამოვიდი. მარტო ჩამოვიდი? მარტო ჩამოვიდი. და ნახევარი წელი წადი ცხოვრობდი. სამშობლოში კი ჩამოვიდა, რაც გმირობაა მარტო. ახალ ადგილზე რო ჩადიხარ, მე ნახევარი წელი წადი მარტო ცხოვრობდი და რო დაუკვირდი ახლა სულ მინდოდა რაღაცის თვითონ გაკეთება თავის ხელით რო ხალხმა საკუთარი რამე იყოს და ვაკვირდებოდი ახლა რა ხდება ფინანსურ ბაზარში და დავაკვირდი რომ ხალხს ძალიან უყვარს სომხური ლავაში და მამაჩემს ადრე ქარხანა მქონდა ეგ ბარნაულში ბარნაულში წელიწად მუშაობდა მას და მე გადავწყვიტე რომ მამაჩემისთვის უთხარი რომ მამაჩემ გავრისკოთ გავაკეთოთ აქ იმიტომ ისე მეგონა მე უერენი ვიყავი ამაში რომ ეს ძალიან მაგარი რაღაცაა ანუ აი აქ მინდა კიდე ერთი პატარა შეგაწყვეტინე მაგრამ თავარი არის ანუ სწორი ანალიზი ეს როცა თქვა ბიზნეს ვიწყებ ხო რა თქმა უნდა სწორი მარკეტინგი შესაძლოა გაანალიზება ყველაფერი იმ რისკების ყველაფერი მოთხოვნა რაზეა აი ეს არის წარმატებული ბიზნესის საფუძველი აი ამბობ თქო გააგრძელე და სამთარი იყო 2015 წელი იყო და მამაჩემმა გადაწყვიტა რომ ჩამოსულიყო თბილისში. და ის მე დავიწყეთ ერთად შრომა. რაღაც იდეების, სხვადასხვა გეგმები მქონდა, მაგრამ მაინც მე ვაძალებდი მამაჩემს, მოდი გავაკეთოთ ეს. რაც ვიცოდი ჩვენ. და ჩვენ რუსეთიდან წამოვიდი ძალიან ბევრი ოპიტი იმ გამოცდილება. გამოცდილება ტექნოლოგია, ჩვენ ტექნოლოგია ახლა ძალიან ისეთი რომ ვერ მაგის საფუძველი არის, ხო? საფუძველი არის ეს ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ის უფრო სასარგებლო ორგანიზმია. კი. და ესეც განაპირობა. ანუ აქ ახლა ახსენე რომ საკუთარი ტექნოლოგიებიც გაგაჩნდათ იმ ლავაშის ცხობის უკვე თქვენ მიერ შემუშავებული, ხო? რუსეთიდან ჩამოვიდა ეს ტექნოლოგიები. აი გამდენი კაცი ყავდა საქმებული მორალი. 20 ჯერჯერობით 20 კაცი ყავდა საქმებული. ანუ ფაქტია ეხლა მიხელი ჩამოვიდა თავის ცხოვრება აწყო შეიცალა ბაზარ შობლები ჩამოიყვანა ქვეყანასაც არგო წარმოება აწყო 20 კაცი გადასახაც იხდის ხო ეხლა მოდი მინდა მიში მოდი ამაზეც ბარემ ესეც საერთოდ იქნება ტელემაყურებლისთვის აი განსხვავება თქვა და აი ბიზნესის წამოწება და განვითარება თქვა რომ შევადაროთ ვინ თქვენ რუსეთშიც კონდაც ბიზნესი ხო იქ ხელი შეგიწყობ თავრობამ რაღაცან საგანო აი საინტერესო არის იმიტომ რომ თავრობა ჩვენ გვპირდება რომ სტარტაპებია ხო ერთადათ ეხლა მეთვეთეს ეს ძალიან მნიშვნელოვანი პროდუქტი არის ჩვენთვის ბური ტრადიციულად განსაკუთრებით ლავაში და აქედან გამომდინარე აი რაში შეგიწყოთ ხელი და რაში გამოიხატებოდა აი თქვენ ფაქტურად ახლა მოყვებით იმას რითაც ჩვენ ტრაბახობთ ან გამოსწორება გვჭირდება რომ ეს ჩვენი ტრაბახი დაემთხვეს სიმართლეს აბა გითხარით ფაქტიურად არაფერი არ გვიშლის ჩვენ ახლა რომ გავიზარდოთ უფრო მეტი და მეტი. ერთადერთი რაც გამსხვილება წარმოების, ხო? ხო,
და როგორ მოახდინეთ, აი რამდენ ხანში მოხდა თქვენი ერთი წელიწადი ფილმის გახსნა სიტუაციაზე, ერთი წელიწადში 20 კაცი დაასახლეს, მუდმივად არის ეს ხალხი დასახლებული, ერთი წელიწადში, მაგრამ აი დისტრიბუტორები ხალხს რომელიცაც დააქცელებს, მუდმივად არ არის დასახლებული, მაგრამ დადის ისე თვითონ ქარხანა სად არის ტერიტორია თბილისია, თბილისია ხო? აი რო ჩამოხვედეთ, აი თვითონ ეს გზა როგორ ჩვენ მაგალითად სოფლიოში ერთ-ერთ სამყარო ქვეყნა თვითონ რო სტრაფად ბიზნესის გახსნა არის სტრაფად, მე განვითარება ძალიან განვითარება დრო ჭირდება, ახლა ეს ფაქტი არის. საგადასახადო შეხავთები თქვენზე გავცელდა თუ არ გავცელდა? კი 18%-ს ვიხდით როგორც ყველა. ჩეულებრივად ჩეულებრივად საგადასახადო შეხავთები აცელდება. არ უნდა იყოს ეს, იმიტომ რომ კანონია მიღებული რომ უცხოელების და ქართველების ერთნაირად და იგივე რეჟიმში ვარ. მაგრამ რა მნიშვნელობა ალბათ შეეხება ახლა ეხელის იმ რო შევადაროთ, იგივე თუნდაც რუსეთი, აი რამდენი უწევს ბიზნესენს რომ გადაიხადოს თლიანობაში. აი თქვენ ამიტომ 18%-ს იხდით მარტო. 60%-ამდე გამოდიოდა ჩვენ, ძალიან დიდი პროცენტი იყო. არა, 18 რატო იხდიან? საშემოსავლო უნდა გადაიხადონ, თუ 100,000 ასწება დღეს ემატება. საშუალოდ 38%-ს იხდიან. მაგრამ ეხლა თუ ის კანონი შევიდა ძალაში, მოგების გადასახადიდან გამომდინარე, შეგიძლია განვითარებას მოახვალონ, არ ჩაგითვალონ ეს სხვა ჩვენს. არის კაი ნიშანი რუსეთში 60%-ამდე არის ეს თვა. ხო, მაგრამ აი ვინეთის პოლიტიკაში და სამებზე და კორუფციაზე აგებული. კი, არის ოფიციალურად თვა, ვინ იხდის რა კიდევ საკითხავი. კაი ესე მაინც დაუბრუნდეთ, მინდა აი ამ ბიზნეს ლავაშებს დაუბრუნდეთ იქად, რომ პარემ ეს თემა მთლიანად ისეაც საინტერესოა, აი ახალგაზრდა კაცი როგორ იწყებს ბიზნეს. აი ეს ანალიზი ყველაფერი რაც გააკეთეთ. მოდი ხაზე აი ამას მინდა ჩავუმოთ, რომ თავარი რა თქვენ დაიწყეთ შესწავლა ხო ბაზრის მარკეტინგული შესწავლა, იმის ანალიზი და მერე გააკეთეთ. და ეს იყო უკვე წარმატებული, იმიტომ რომ ეხლა ძალიან მეორეა ვიცით რომ წამოიწყებს, სახებს ჩადებენ და მე თქვა ზარალია და იძულებულია მიატოვოს, მაგრამ ამ შემთხვევაში აი მთავარი ნაბიჯი მეც ესე ვთვლი რომ წინასარ უნდა იქნას ყველაფერი. ერთი რამ მინდა ვთქვა, ახლა ალექსანდრე საუბარში კიდევ გამოიკვეთა. ახლა ერთი მხრივ სამართლიანია, რომ ერთნაირად თიბეგრებოდეს, მაგრამ რადგანაც საუბარი გვაქვს ჩვენი მოქალაქეების დაბრუნებას. ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია. ფაქტიურად ჩვენ სერიოზული პრობლემების წინაშე შევა, დემოგრაფიული პრობლემებზე. არანაირი ის არ იქნება. მე მაინც ფიქრობ, რომ ოდესაც ჩვენ ხელს უწყობთ, რომ ჩამოვიდა ჩვენი თანამემამულეები აქ და მითუმეტეს ჩვენ რა თქმა უნდა მას უნდა ინფორმაციას ვაწვდეთ, ხوارებოდეთ, კავშირი უნდა იყოს ან ინსტიტუტებთან, ან დაუშვათ იგივე ეკონომიკის სამინისტროსთან, რაღაც ან არასამთავრობო ორგანიზაციებთან, რომ გააცნონ, რომ ესე იგი, რომ ჩამოდეს, არ უნდა თქვენ ახლა ჩამოხვედეთ, აი როგორ თქვენი რისკიდან გამომდინარე, ხო იმას გარკვეული დაზგავნა გაუკეთოთ, რომ არის ასეთი სამუშაო ადგილი, არის საშუალება, არის ტენდერები, იქიდან შეუძლებთ მიიღოთ მონაწილეობა, რომ ტენდერში შეღავათები უნდა გავცელდეს მათზე საგადასახადო, თუნდაც დაუშვათ ერთი წელი, 6 თვე, ჯერ კიდევ შევარდოთ ეს. ბატონო, ექსტორი არ იქნება, მაგას ნუ შევეხები, სხვანაირად. მე მაგათაც ასე ვფიქრობ. გადასახადი ყველამ უნდა გადაიხადოს. არა, არა, მოდი ესე ვთქვათ რა, გადასახადი ყველამ უნდა გადაიხადოს, მაგრამ გადასახადებს რომ ვიდეთ თავრობამ, კეთილინება უნდა იქონიოდეს გადასახადები, სწორად უნდა მოიხმარო და ქვეყნის ამ პრობლემების გაძლიერებას. არა, თქოსაკეთ, ამიტომ მე ფიქრობ, რომ თუ ჩვენ გვინდა, რომ მართლა ჩვენი მოქალაქეები მოვიზიდოთ, იქ საკმაოდ კარგი ანაზღაურება ბევრს აქედან გამომდინარე, აქ რაღაცა შეღავათე, მე ხوار ვამბობ, უცხოელი, უცხოელები კიდევ სხვა ის არის. აი მათ ეხლა ეს გარდა იმისა, რომ ქარხანა გამართეს, მანქანაც შეიძინეს, ყველაფერი, რაც შეუძლებელი ნორმალური ცხოვრებისთვის ადამიანს შეიძლება ყველაფერია გოგოლაძეების. კი, მაგრამ ეს არის ძალიან წარმატებული შემთხვევა. ასე არის და მე მინდა დავუმატო ერთი რამე კიდევ, რომ აი ძალიან ხაზი მინდა იმას გაუსვა, რომ ვინც დაბრუნდა სტუდენტები განსაკუთრებით აი რუსულ ჩვენ ისე ვეძახით უხეშად რუს ქართველებს, ხო? აი ეს ბავშვები არიან რაღაცა ფენომენალური ნიჭის პატრონები. აი ისრუტავენ ყველაფერს. მე როცა შევდივარ მათთან ლექციაზე, როცა შევდივარ აი ამათთან ამათთან, შევდივარ 40 წლის სტაჟი მაქვს ლექციების კითხვის, მაგრამ კიდევ ვზივარ ჩემს კაბინეტში და ვკითხულობ, რომ სხვანაირი მოტივაციაა ისეთი, მაგის ვაგინა. მე მინდა ძლიერები არ ესეი და მე მინდა მიშას ერთი ასეთი შეკითხვა დაუსვა. გარდა იმისა, რომ თვითონ მონახა ნიშა,
და ბიზნესი დაიწყო. არა უნდა დაეხმარა, ეგარ საინტერესო. ხო და ნიშან მონახა და თვითონ ნახა. აი მინდა ამის მან მიპასუხო ჩვენ იმაზე რომ არის თუ არა სხვისთვის ადგილი საქართველოში რო ეძახით. არის ადგილი. რა თქმა უნდა, ადგილის მეტი რა. თუ ხალს არის, კაც არ ეზარება ადამიანს. ყველა შეიძლება ბიზნესის კეთები შეიძლება ნუ ყველასა. არ უნდა დაეზაროს ადამიანს და და ამის შესაძა გარისკოს. აი ეს არის ძალიან საინტერესო საკითხი, იმიტომ რომ მე როგორც ხდები, აი ხედავ ბავშვებს, რომელიც აქ დაიბადა და აქ ცხოვრობდა, ნუ ასე შემდეგ, ასე შემდეგ. რა განსხვავება გვაქვს? ჩვენ როგორცაში ცხოვრობთ. ეგ არის საინტერესო. ჩვენ კი, კი. ეგ ძალიან საინტერესოა. ჩვენ შევითვისეთ ყველაზე კარგი თვისებები ქართველობიდან და რუსეთიდან. რუსეთიდან ჩვენ გვაჯვარეთ. პასუხისმგებლობა ვიცით? დისციპლინას ვისით? ო და მიზანმიმართულება, იმიტომ რომ იქ რო დააგვიანებ, აი ასე გეტია, რატომ დააგვიანებდა და აი ეს არის უკვე ფსიქოლოგია და საქართველოსთვის ეს არის სიყვარული, ტოლერანტობა და პატივისცემა. თან კანონის მიმართ პატივისცემა და ეს შეშე ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია. ეს არის დისციპლინა. აქ ნეპალოჟენა რო იტყვია, დამთავრებულია, აღარ გამათობ და აქ რაც ქვია ნეპალოჟენა, როგორი ქართული საქმეების გარშემო. ასე არ შეიძლება, იმიტომ რომ თუ შენ კინჩენ რაღაცა მიზანი გაგან, რაღაც საქმის გაგანება გინდა, უნდა ადგე, არ უნდა იზარმაცო და უნდა გააკეთო ეს და всё, დანარჩენი არის ტრაბახო. რა შეიმჩნევა ახლა ამათთან ბატონო ხამლეთ? ამათ არ შეუძლიათ ლექცია გააცდინონ. ამათ არ შეუძლიათ მომზადებელი მოვიდნენ. მომზადებლები მოდიან. ანუ ეს პასუხისმგებლობა აქვს თავის სემინარზე მომზადებლები მოდიან. ანუ პასუხისმგებლობის გრძნობა მაღალია და ასეთი ადამიანები მე ბიზნესსაც აკეთებენ და ყველაფერს ახსენებენ. მეთუმეთ ეს რა შეიძლება ყველაფერს ახსენებენ. გავხსნათ ფრჩხილები მე როგორც ვიცი ახლა თქვენ ჩემზე ძალიან ბევრი იცით, თუმცა უშუალოდ თქვენ გაიარეთ იქ. საერთოდ რუსეთში ძალიან რთულია ცხოვრება. მოდი ესე თქვა, გავხსნათ ფრჩხილები. ომი მიდის არსებობისათვის. რა არიან მილიარდელები და მილიონერები, მაგრამ ვის ხარჯზე და რა ხელა კორუფცია არის ამ კორუფციის ლაბირინთებში, ალბათ რა ვიცი, ობობაც კი დაიკარგება, ხო? ესე იგი, ეს ყველაფერი უნდა ნახო, გადახარჩო, მე ეს ყველაფერი და ამ დროს სამშობლოში ჩამოტიხა, სულ სხვა გარემო არის. მე არ ვამბობ, რომ რა კორუფციასთან დაკავშირებით ნამდვილად ნაკლები პრობლემები არის, ბიზნესის წარმოებასთან დაკავშირებით ნაკლები პრობლემები არის. ეხლა და მაინც ესე იგი რუსულად თვითონ კრიში ანუ სახურავი არ გჭირდება თქვენ ძალიან მნიშვნელოვანი არის ხელშეწყობა არის საზოგადოების მხრიდან ესე იგი ბიჭებიც იქ ჯგუფებად არ არის დაყოფილი ვიღაცა მხელი შეგიჩე მოვიდა ვიღაცა არავინ არა პირიქით როგორ რამე გააკეთე და ხო მაინც საკუთარი გამოცდილებიდან ვეტყვის რა მოყევით როცა მე რუსეთში ცხოვრობდი ნუ ყოველთვის რავი რაღაც ინიციატივა რაღაც აერთ ადგილზე არ ჩერდებოდი არასდროს და შეკონი უძრავი ქონების სააგენტო თვითონ ნულიდან ყველაფერი გავაკეთე პეტერბურგში ხო და როცა შეამჩნიეს რომ რაღაცა აბაროტი მაქვს კი რაღაცებს მეუბნებდნენ ნუ მოდიო შენ ფულს მოგცემთო მაგრამ ჩვენ ესა წილს მოგცემთო ნუ მე აღკატ და ლამაზად იმაშვებოდნენ წარწეულდოდა ბიზნესს მივხვდი რა ხდება და მეც დავშორდი მაგრამ როგორც ხდები აი ჩემი ძმა კაცი აქ გააგზნო სატურისტო სააგენტო აი მიშასაც მიშას ოჯახი გააგზნო რაღაცა ბიზნესი არანაირი ეგეთი რაღაც არ ხდება საქართველოში მოდი გაკრიშავე მან მომეცი წილიან რაღაც ძალიან თავისუფლად ხელს არავინ არ იღებს კი, ეს არის ძალიან, მაგრამ მე კიდევ მინდა რომ უფრო მეტად ზრუნავდეს თავრობა, იმიტომ რომ ჩვენი მოსახლეობა საკმაოდ სერიოზულ პრობლემებს წინაშე დგას, გაჭირებიდან გამომდინარე და მე ვფიქრობ, რომ განსაკუთრებით ჩვენ თანამემამულეებს, ვინც არიან იქ და ვინც მეტნაკლებად დასაქმებული არის. აქ როდესაც ჩამოვლენ, ყველაფერი მომზადებული იყოს, მინიმალური რისკი უნდა იყოს, შეთანხმებულიც უნდა იყოს და ამავე დროს სამინისტროც არსებობს, კომიტეტიც არსებობს პარლამენტში შესაბამისი, რომ ხელი შეუწყოს ემიგრანტების ჩამოგზავნებას აქ და დასაქმება და ამიტომ საგადასახადო შეღავათები მათთვის განსაკუთრებული რეჟიმის დონეზე უნდა ამუშავდეს. ჩვენ ამისათვის უნდა ვებრძოლოთ და მე მიმართავ პარლამენტსა და მთავრობასა და დავაყენებ საკითხი თქვენიდან გამომდინარე, სხვა შორის მე ეს აზრი კონდ
და აი გუშინ ვესაუბრებ მე თქვენ გითხარით კაბადონ სალომეს და გვინდა ჩვენ პირდაპირი ხიდები მოვატყოთ თქვენ კარგია რომ უკვე ამას იწყებთ ამ იწყებთ ესე იგი თქვენი სპეციფიკიდან გამომდინარე იმიტომ რომ ეკრუსაჩი თქვენი მეგობრები გაქვთ გამოცდილება გაქვთ ახალგაზრდებს და შეიძლება რა ამავე დროს საბერძნეთშია ბევრი ევროპაშია ძალიან ბევრი წასული ამერიკის შეერთებულ შტატებში ძალიან 100,000-ობით ადამიანები არიან უნდა ჩამოსვლა მაგრამ საჩამოვიდნენ ამიტომ ძალიან სერიოზული სამუშაო და საფიქრავი აქვს მაგას ვაბოდის ფიქრი რომ შეგაწყვეტინებს ბატონ ხამლეთ მაგრამ აი კერძო საუბარში როცა მქონდა მიშასთან კერძო საუბარი რა მითხრათ იცით ზარმაცები რომ არიყვნენო ყველასთვის არის სამუშაო მაგაში გეთახთან აი აი ახალ ეს არის ეს 18 წლის ან 19 წლამდე ის არის 20 წლის ბიჭმა მითხრა ეს რომ ზარმაცები რო არიყვნენ ყველასთვის არის სამუშაო მაშინ ახლა მოდი ჩვენ მასთან რომ არ არის სამუშაო თქვი ნორმალურად ისე მაშინ მაგსაკითხთან დაკავშირებით ორ იმას ვიტყოდი სიტყვას პირველი დასაქმება ჭირდება პროფესიონალიზმი პროფესია. თუ პროფესია არ გაქვს ვერ დასაქმდები. ინვესტიციები რომ შემოდის ფაქტია. არა, რომ შემოვიდეს უფრო მეტი, იმ ინვესტიციების უკვე უნდა ის პროფესიონალ ადამიანს, ვინც დაუშვათ ამ ინვესტიციებს განახორციელებს, მშენებლები გვინდა, შემდგომლებთან მაღალი კლასის, იგივე თქვენ ვიდრე ამ ბიზნესს დაიწყებდით, ხო, მამა თქვენმა იცოდა ეს ბიზნესი და თქვენი ხელით თქვენ თვითონ შეგიძლიათ ამის კეთება. ეხლა წარმოგიდგენია ხომ რომ მოინდომო, ჯერ ესე იგი ეს საქმე უნდა ისწავლოს, ანუ მე რამიდა პროფესიული განათლება. იმათ ყველა პროფესია იქ ვინც არის, იქ უფროსი თაობა ხარ, თუ ბავშვები ახალგაზრდები არა შვილები მაგრამ სადა რუსეთში? რუსეთში ვინც არის თუნდაც საზღვარგარეთ ყველა მუშაობს. არა, მოდი ესე ვთქვა, ძალიან ბევრი არის რომელსაც პროფესია კი აქვს, მაგრამ პროფესიას ვერ იყენებს და მომლელებად არიან. უმრავლესობა ქალები არის იქ სამწუხარო და ოჯახებში მუშაობენ დამლაგებლად და მომლელებად და ასე შემდეგ. ძალიან დამლაგებლად და მომლელსაც მერიშოვი აქ, არანაკლებს უხდიან აქაც მე ვიცი. არა, ნუ ხა მაშინ ამდა შემოდე, მაგრამ უბრალოდ აქ საქმე ჩვენ სხვა რამესთან გვაქვს, რომ უბრალოდ ხა თქვენ რო ბძანებთ, აბსოლუტურად გეთახმებით იმ კუთხით, რომ ზარმაცები ვართ. მოდი ასე ვთქვათ, რა ქართულად ამიტომ ვარ ზარმაცები. ეგეც ხო უნდა გავშიფე, არა იმიტომ რომ ხმზე ნაკლებები ვარ. არამედ იმიტომ რომ ჩვენ ვართ ერთ-ერთი უმდიდრესი ქვეყნის პატრონი, ბუნებრივი სიმდიდრე. ხო მაგალითად გლეხის ამითვე 4 თვე იმუშავებს, დააგროვებს ღვინოცა ქერში, იქ საჭველი, სასველი ყველი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და დანარჩენი უნდა იქეებოდა თომართმოყარეობა და სიმღერები და შემოქმედება და ასე შემდეგ. ეს გვინდა თუ არ გვინდა გენეტიკა, ხო შეიძლება დათვრივარი, დათვრი. დათვრი 3-4 თვე ესე იგი ჭამს, მერე ესე იგი დანარჩენი უნდა იძინოს და იმიტომ უნდა ქონი, ხო? საერთოდ ბუნებაში არის, შესაძლოა ჩვენ ესე იგი მოიმარაგებ ამ 3 თვეში, მერე ესე იგი წამოძიება. ანუ აქ სამეცნიერო ტექნოლოგიებია საჭირო, ის 6 თვე კი არ უნდა იძინოს, ანუ შეცვალოს პროფილი. დათვრაზე არ არის და კომბლეებზე საუბარი, იმიტომ ჩვენ განათლების მინისტრი იწუნებს კომბლეს, როგორც ნუ თქვა, აი, ნუ ხა ზარმაც თუ არა, ყოველ შემთხვევაში ვერ გეკმავს თავის საქმიანობას. მაგრამ რა მინდა თქვა, ხა უბრალოდ სერიოზულ საკითხებზეა გავიდეთ, ხო და აქედან გამომდინარე, დაემატა ამას სამწუხაროდ ის პირობები სოციალიზმი რო ერქომა, არ სოციალიზმი არისო, პრინციპში რაღაცა ფორმა იყო, თუმცა იმასთან თავისი დადებით ხარები ჰქონდა, თათისე თუ შევხედავთ იქ დაცულობის და დაზღვევის სისტემა კარგად მუშაობდა, განათლების სისტემა იდეოლოგიზირებული იყო და ნუ სხვა რაღაცები იყო. ის მეუღებელი იყო ცივილიზაციისათვის, მაგრამ ერთი რამ არის სათქველი, რომ მთავარი მაინც ჩემის აზრით არის პროფესია. და მან აი პროფესიო განაცა მაღალ დონეზე იყო, მაგრამ მუშფაქს ეძახდა რა, ისე იგი იქიდან გამომდინარე დღემდე დაკნინებული არის პროფესიული განათლება. პროფესიული განათლებაში თუ ან პროფესიული სასწავლებელში თუ ვიღაცა სწავლობს, ის რატომ გვქონია რომ რაღაცა ხო, ეს არის უდიდესი სირცხვილი ჩვენი საზოგადოებისთვის. ყველა ფაკულტეტი არის ქვეთან უნივერსიტეტში, ან ტექნიკურ ფაკულტეტებში არის და სახელმწიფო აფინანსებს უპასუხო შეუკეთებს. ის არის, მაგრამ ეს დაუმატე ბატონ ჰავლეთ. არა, მე მინდა დავამთავრო. ის ბევრი სტუდენტები სწავლობენ იქაც. იმიტომ რომ ის ერთია რომ შენ იმ მომაღლეს იღებ, მაგრამ ის პროფესიას გჭირდება. თქვათ, ვინც ახლა იმ სამართალზე სწავლობს, იურიდიულზე, ასევე კრიმინალისტიკა არის, იქაც გადის. იმიტომ რომ უფრო სრულყოფილად რო დაეუფლა შენ პროფესია. რა თქმა უნდა, მშენებელი სწავლობს იქა და ასე. ხო, ეხლა ეგ თქვენ რასაც ბრძანებთ, ძალიან კარგია, მაგრამ სამწუხაროდ აი მე და ჩვენ საზოგადოება სიტყვებით და ცრემლებით აღარ ჯერა.
თქვენ იცით არა მოსკოვის ფილოსოფიის ვერიტო ხო ფილმი ნახეთ არა ხო და ჩვენ სამწუხაროდ აი ასე ვართ რა ამ რეალობას რო უყურებთ აღარ ტიტულები ჯერათ აღარ თრემლებთ განსაკუთრებით თავობის იქიდან გამომდინარე რომ რა ვიცი მე ქვირდებიან ქვირდებიან მე შედეგი არის ხომ ყოველთვის ვარ ყოფით ამიტომ პირველი ამოცანა არის ჩემი საზრით ის რომ ჩვენ აი იგივე თქვენი აქტიურობიდან გავლენ ფოცხალი მაგალითები ხართ თუ ადამიანი აქტიურია თუ მართლა შრომის მოყვარეა თუ პასუხისმგებლობა გააჩნია თუ მართლა უნდა რომ თავისი ქვეყანა უყვარდა თავისი ცხოვრება მოიწყოს აგერ ფოცხალი მაგალითები ხართ იქ იყავი ჩამოხვედე და სწავლაც გააგრძელეთ მოწენავე სტუდენტები ბრძანდები და ამავე დროს ხალხის დაასაქმეთ და ხალხი დაასაქმეთ ხო ესე იგი ეს რას ნიშნავს რომ არის ეს რესურსები არსებობს მაგრამ მე ვამბობ რომ თქვენ გააკეთეთ ეს თქვენი და მისასალმებელია თქვენ ბადო ალექსანდრე ხელი შეუწყე და თქვენმა ტექნიკურ უნივერსიტეტმა ყველაფერი გააკეთა რომ ადაპტაცია მომხდარიყო არა მარტო სწავლებათა მიმართებაში მრჩეველიც იყავით მაგრამ სახელმწიფო გარდა იმისა რომ თქვენ ხელს არ გიშლით ეს ხელის შეწყობა მაგრამ მე მოვითხოვ მისგან უფრო მეტი ხელშეწყობა იყოს იგივე საზაფხულო. ნუ თუმცა მთავრობას აქვს ეს 7 პუნქტიანი პროგრამა, ბატონო ალიგო. აბა, ხა პროგრამას დაგავშენებით. ბატონ ალექსანდრე, თქვენ ძალიან ჩართული ხართ მაგას. მთავრობის მხარდამჭერი ბრძანდებით ეს კარგი ერთი თქვენ, მაგრამ ოპონირება უნდა გაგიწიოთ ჩვენ. ძალიან ვარ მხარდამჭერი, მაგრამ საქმე იმაშია, რომ ჩვენ მთავრობა ვინ არის? მთავრობა არის ხალხის მიერ დაფინანსებული და ხალხის მიერ ხო ჩვენი მოსამსახურეა ჩვენ ვართ მისი კი შემკეთებელი მოსამსახურეა შემკეთებელი ვართ ჩვენ არა არა ჩვენი მოსამსახურეა მთავრობა ჩვენ ვაძლევთ ხელფა ჩვენ ავირჩიეთ ჩვენ კომფორტი შევქმნათ ჩვენ ცოტა სხვანაირად უნდა შევხედოთ საქმეს ჩვენ თავსაც მომთხოვოთ მეტი ვიდრე მთავრობას რასაც ვთხოვთ ელა რა შეეხება ინფლაციურ პროცესებს ინფლაცია განაცუდია ინფლაცია კატალიზატორია და გაჩვენებს რა მდგომარეობაა. არა, გაჩია დონის გაჩა, მაგაც არ ვიკამათო, თორე გაგვაკრიტიკებენ. არა, ეს იგივე კარგი. უბრალოდ რა ხდება? გაჩვენებს რა მდგომარეობაა ეკონომიკაში და გამოსწორება უნდა. კი, ეგ მაგის კეთა ხო. არა, ტიპი რომ ეს ასე და ეს ისე და ისე. მაგრამ ერთი ბატონის ერთი ალექსანდრე, ასეთები მოვიდნენ და ისეთები მოვიდნენ, ზოგიერთი ეკონომისტი რო გახდოდეს, ახლა გვარის დასახლება. არა, ისე არა. არ შეიძლება ეს, იმიტომ რომ ის გაჩვენებს და მთავრობა ეცდება რომ გამოასწოროს. მე ამ 7 პუნქტიდან აი მაგალითად აქციზების მომატებიდან რა არ მომწონს ახლა დანარჩენების ისტორია მაგალითად ინგლისმა დახურა ბოლო ქარხანა ერთი ნახევარი წლის წინ თამბაკოს და აქ რომ უცხოელები ჩამოგდის ჩვენ მე ძალიან ხშირად იცით ბატონო რომ ძალიან ხშირად ჩამოგდის უცხოელები და რომელი დავდივართ ქალაქში რომ დავდივართ და ამძიმი სიგარეტის ჯიხურები რო არის ჭკუიდან არიან შეიძლება რა უბედურებაა ეს რა ამბავია მე პასუხს ვერ ვაძლევ, თორემ არ ვიცი რა პასუხი უნდა გავაკეთო. ძიმე, ძიმე ცხოვრება. არა, იმის თამბაკოსთან დაკავშირებით კი, მაგრამ აქციზი რომ გაზარდეს, აქციზი რომ გაზარდეს თამბაკოზე, მივესალმები, მაგრამ აქციზი რომ გაზარდეს ნავთობპროდუქტებზე, ამას არ მივესალმებ. მაშინ თუ არა და ყონიძებებია გასატარებელი. რატომ? რატომ ვიცი გარეთ? რატომ იცით? მე არ ვეწევ. არა, მე არ ვეწევ, მაგრამ ქვენ წევით ვეწევ. აი, ყონიძებაა გასატარებელი, გლეხს ახლა მოსახნავი აქვს მიცა. გაზაფხულზე მოსახნავია და თუ აქციას აუწევ და კიდე 20 თეთრი დაიძება ყველაზე და რაც მოსჭირდება მაგალითად სალიარი თუ დაიზარდა კიდე 20 თეთრით მაშინ ის ვერ შედოს ანუ ყველაფერზე ფასი გაიზრდება მაგრამ რაღაცა ღონისძიება უნდა გაატაროს რაღაცა ღონისძიება გაატაროს რომ გლეხი არ დაზარალდეს ამიტომ ამიტომ დაზღვევა უნდა არსებობდეს დაზღვევა დამუშავებელ მიწას ვინ დაამუშავებს დაზღვევა გააკოტრდა ხალხი ანუ გასაგებია ხა ბატონო ალეკო მიხილავენ ალბათ კი ბატონო ესე გეთანხმებით ბატონ ალეკოს არა ეს უნდა დავამთავრო თამბაქოს თემა იმდო მე ამას დაამწავეთ განვიცდი არა მე არ ვეწევი ჩვენ მეგონი აქ არცეთი არ ვეწევით მაგრამ ძალიან ცუდია რამდენი ხან ჩვენს ამ ტექნიკურ უნივერსიტეტს ვაქებდით მაგრამ ერთი ნამდვილად თუ ეს ძალიან დიდი მინუსია ტექნიკური უნივერსიტეტის რომ ეს ერთადერთი მე საჩემ ხო უმაღლესი სასწავლებელია და დაწესებულება სადაც ეწევა ყველა სიგარეს და ვერ მივახსენებ ეს იქ აიგდა რომ სან გამოიწვია არავინარეთ მოსაწევი არის ყველა გადის გარეს არავინარეთ სხვა შორის სხვა უმაღლესებიდან სტუდენტებიც და ბევრმა დაანება თავი ყველა არის დაკვირვებული თქვენთან როგორ ეწევიან ეს სიგარეთს ეს მთელი დერეფნები არის ნუ გამოდიას ვერ გაივლი ხოლო გაჩერება თან
იყვი ისეთი ისინი გახსნეს ახლა ჯიქურები მანქანიდან ჩამოსასვლელი არ აქვს პირდაპირ ღებამ სიგარეთ დრაივტობა ყურადღება კარგი ჩვენ ისე სამწუხაროდ საუბარში ეს დრო ისე გამოიწურა თერა თითოეულ ანეკდოტისის დაგიწყო ანეკდოტა მოყვე ახლა ცოტნუ გაიგეთ ბატონ ალექსანდრე უბრალოდ ამ ლართან დაკავშირებს ძალიან დიდი სიფრთხილე გვჭირდება იმ თვას არის ეს რომ ლარი ჩვენი ეროვნული ღირსება არის და ლარის კურსი თუ ვერ შევინარჩუნეთ მე მესვით თქვენ რა გაგებითა თქვით იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში ლარის კურსი როდესაც მაგრამ სტაბილური უნდა იყოს არ უნდა არც ვარდებოდეს და არც უნდა ზემოთმედეოდეს ხო სტაბილურობა არის ძალიან მნიშვნელოვანი ხო და იქ დავუშვათ რაღაცა უნდა ვიცოდეთ და ბიზნესმა უნდა იცოდეთ დამეთახება ხო თანგი რომ აი გაჩერდა დავუშვათ ორზე ხო მაგრამ უნდა შევინარჩუნოთ რადგან არ უნდა დაგვეჭირ სიტყვაზე ვა და ერთი ასეთი ანეკდოტი არის რა ახლობელი გარდაეცვალა მიხოს და მივიდა ახლა მის მეუღლესთან და ო გისამძიმებ თო რაღაცები როგორ მოხდა რაღაცა ნუ აი ესე გარდაიცვალა სიცხე ქონდაო და არაო და კარგიაო სიცხე როგორ და აი ნახე მინდა ჩასწორებსაც თვითონ წუც მომცემთ თუ გავთ რამე სათქველი იმიტომ სამწუხაროდ ჩვენ დროს გადავაცილეთ მაგაცებს რომ ჩამოვიდნენ და არის ასე ყველავინ რუსეთში არის ქართველები მე მინდა რომ უთხრა არ შეგეშინდეს თავარია არ შეგეშინეთ და დანარჩენი რისკი იყოს რამე პრობლემა შეგექნება მაგი არაფერი არა მაგას შედარებით რა თქვენ აკნა თქვენ გამოცდილებას გავუზიარეთ კი ბატონო ხო და ამა სპარტაკ მეგონი დღევანდელ დღეს ბძანებს შევაჯამოთ ესე ცოტა გადავაჭაროთ არა ისე მე აი მართლაც აღთავანებული ვართ აი თქვენ პოზიციები თქვენი დამოკიდებულება თქვენი სამშობლო სიყვარულით სიყვარულმა ჩამოგიყვანათ აქ ვიღაცა ეს ენერგია და რეაქტიულობით დაზრდებოდა თქვენ თვითონ ესე იგი გადაწყვეტეთ არ ამგონია რომ შავლესე თქვა წადითო ეს თქვენი ინიციატივა რაღაც ესეთი გზდობა მაქვს და აი მე მინდა რომ თქვენ გავსი ახალგაზრდები ჩვენ ყავს სხვა შეიძლება და ბევრიც ამყავს მაგრამ მათაც გარკვეული სტიმული ჭირდება იგიო თქვენი სახე და მე მიხარია რომ თქვენ ხართ მაგალითები და აი ესეთი ახალგაზრდები უნდა ჩვენ დავაინტერესოთ, უნდა მოვიწვიოთ და თქვენ უნდა ჩაუდგეთ სათავეში, რომ ჩვენი ახალგაზრდობა დაუბრუნოთ თავის სამშობლოში და აქ განავითაროთ ბიზნესი, ქვეყანასაც დაეხმაროთ და საკუთარ მომავალსაც. აფხაზურად შეგიძლია მიულოცო აფხაზებს. მიულოცო, არ არის. სადროს გავაკეთეთ ამას, აუცილებლად. დიდი მადლობა გიყურებ. თქვენ წინაშე რო აი ეგეთი გადაცემა არსებობს ამას უზარმაზარი მნიშვნელობა აქვს და ბავშვებს უწოდებ აი აგერ მე ვარ ცოცხალი ვარ არავინ არ შემჭამა ხარდადაც საუბრობ რაღაცას გავაკეთე სწავლობ კარგად თან სწავლობ აი მიშაც აქ არის ცოცხალი არის და ყველაფერი კარგადა და ჩვენ კიდევ ვისაუბრებთ ორ თემაზე ძალიან საინტერესო თემა ეს არის სამსახური ბავშვები ხშირად მეკითხებიან მე არისო სამსახური რომ ვისწავლოთ და ვიმუშაოთ თან ა ეს რავი შემდეგი გადაიღო გადაიცემა გულახდილი საუბრები იქ მე ვიწვე სტუდენტებს და მოგიწვევთ ინდო ეს გადაცემა არის უბედები მუშაო ივნისიდან ყოველდღიური გადაცემა ზუსტად ეს არის სტუდენტური თემატიკა სხვა შორის არაერთი გადაცემა ეს ხომ თქვენთან გადაცემაში დაუთმეთ ამ სტუდენტურ ცხოვრებას და სიამოვნებით მე გიწვევთ ახლა და ძალიან დიდი მადლობა მითხრა ჩვენ გადაცემას სამწუხაროდ ძალიან გადავაცილეთ, მაგრამ მინდა კიდე აქ ერთი პატარა ესეთი სიურპრიზი გავაკეთო, ესეც ბატონო ალექსანდრე, თქვენ დეპარტამენტს უკავშირდება, ესეთი გამორჩეული დეპარტამენტი ქონია ტექნიკურ უნივერსიტეტში. ეს არის თქვენი პროფესორი ბატონი გურამ ჯოლია. ის არაერთი მეტად საინტერესო წიგნის სახელმძღვანელოს ავტორია. დამერწმუნეთ, მართლა ძალიან საინტერესო წიგნების ავტორი გახლა და არა თქვათ იმ წიგნს მე ვიყენებ თქვათ აი ამ ჩემ პედაგოგიურ საქმიანობაში და აი ეხლა გადმომცა ეს ეხლა გამოვიდა ეს წიგნი სახელმძღვანელო კრეატიული განვითარება განათლება ცოდნა ქმედება ესეთი მონოგრაფია და რა ხან ზუსტად ამ კრეატიულობაზე საუბრობდით აი ეს წიგნის მინდა წარმოვადგინო და მე ალბათ ერთ-ერთ მომავალ
ჩვენ გადაცემაში ბატონ გურამსაც მოვიწვევ და თქვა იმ ახალი მეთოდებია ზუსტად აი როგორ უნდა იყოს კრეატიული მიდგომა ასეთ აი დღეს ჩვენი სტუმრები შეეხეთ იმიტომ რომ ფაქტობრივად უკვე ვითარდება ჩვენ არ შეიძლება გუშინდელი მეთოდიკის მეთოდოლოგიის გამოყენებით ვასწავლოთ ან ვიშრომოთ ყველაფერი რაღაც აი უნდა მივყვეთ ერთი ნაბიჯი ცხოვრებას წინ უნდა უსრევდეთ და ზუსტად აი სახელმძღვანელო ამის შესახებარი მე მე რა თქმა უნდა ძალიან დიდი მადლობა უთხრა ჩვენს ტელემაყურებელს რომელიც უყურებს ამ ჩვენ გადაცემებს ძალიან დიდი მადლობა ჩვენ სტუმრებს რომ მათ გამონახეს დრო და მოვიდნენ აქ ჩვენ კვლავ შეხვდებით გადაცემით გულახდილი საუბრები ხვალ 4-ის ნახევარზე ხოლო ეს გადაცემა საზოგადოებრივი მონიტორინგი მომავალ სამშაბათს გაგიწევთ მასპინძლობას ასევე თქვენთვის საინტერესო თემების შესახებ კითხვების შესახებ შეიძლება შეგიძლიათ მოგწეროთ ჩვენ Facebook გვერდზე გულახდილი საუბრები და იქ ასე ახალ საქართველოს ტელევიზიაში არ და ჩვენ აუცილებლად ჩვენი მომავალი გადაცემების დაგეგმვის დროს გავითვალისწინებთ თქვენ სურვილებს. ძალიან დიდი მადლობა ყურადღებისათვის, გამშვიდობებით მე ნუგზარ ბარდაველიძე და საუკეთესო კეთილი სურვილებით მომავალ შეხვედრამდე. ნახვამდის.